მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერშია კურიერი 3 საათზე. ახალ ამბებს გაგაცნობთ ბექა პატურაშვილი. საფრანგეთში არჩევნების მეორე ტური იმართება. ქვეყნის მოსახლეობა არჩევანს მოქმედ პრეზიდენტ ემანუელ მაკრონსა და ультрамემარჯვენე მარინ ლეპენს შორის აკეთებს. პირველი ეგზიტ პოლები პარიზის დროით 20 საათზე გამოცხადდება. უბნების დახურვამდე ფრანგულ მედიას გამოკითხვების გამოქვეყნება ეკრძალება, რათა მათ არ მოახდინონ გავლენა ამ მომრჩევლის ნებაზე. საფრანგეთის მოქალაქეები კურიერთან ღიად საუბრობენ საკუთარ პოლიტიკურ შეხედულებებზე, მათ შორის ფავორიტსაც ასახელებენ. ცოტა ხნის წინ არჩევანი თავად კანდიდატებმაც დააფიქსირეს. თამარ ნუცუბიძე აშუქებს საპრეზიდენტო არჩევნებს საფრანგეთში და ახლა პარიზიდან მოგვიყვება პროცესის მიმდინარეობის შესახებ. Ჩვენი მაყურებელი ახლა თვალსადევნებს კადრებს. ემანუელ მაკრონი მიდის იმისთვის, რომ თავისი არჩევანი გააკეთოს. ორივე კანდიდატი ხმას აძლევს საფრანგეთის ჩრდილოეთ ქალაქებში. პირველი ხმა მისცა კანდიდატმა მარი ლეპენმა, რომელიც თავის მხარდაჭერებთან ერთად მივიდა საარჩევნო უბანზე. მას კომენტარი ჟურნალისტებისთვის არ გაუკეთებია, უბრალოდ გაესაუბრა მხარდაჭერებს. ყვავილებიც მიართვეს მარი ლეპენს, მან ავტოგრაფებიც დაარიგა, რის შემდეგაც გააკეთა თავისი არჩევანი. რაც შეეხება ემანუელ მაკრონს, მოქმედი, შეიძლება ითქვას, მოქმედი პრეზიდენტი მეუღლესთან ერთად გამოვიდა სახლიდან და ასევე მხარდაჭერების თანხლებით გაემართა საარჩევნო უბნისკენ და სანამ მივიდოდა უბანზე, ასევე კომენტარი არ გაუკეთებია ჟურნალისტებისთვის. ის ახლა აკეთებს თავის არჩევანს. რაც შეეხება ზოგადად ვითარებას პარიზში, მოქალაქეები მიდიან იმისთვის, რომ დააფიქსირონ თავიანთი ხმა. აქტივობა ამ დროის თვის არის საშუალო და როგორც პარიზელები აღნიშნავენ, ახლა არჩევანი არის მომავალზე საფრანგეთის, როგორი იქნება მომდევნო 5 წლის განმავლობაში საფრანგეთის როლი მსოფლიოს პოლიტიკაში, როგორი იქნება მისი როლი ევროკავშირის შიგნით და უმეტესობა ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ თუ კი არჩევანი დიდად შეიძლება არ მოსწონთ იმ ორ კანდიდატს შორის, რომელიც დღეს არის, მაინც მიუხედავად ამისა უმრავლესობა ამბობს, რომ ხმას აძლევენ ემანუელ მაკრონს, რადგანაც ის პროევროპელი პოლიტიკოსია, რომელიც გლობალურად ხედავს საფრანგეთის როლს მსოფლიოში და ასევე ამბობენ, რომ სწორედ არჩევანი მოქალაქეების უმეტესობამ უნდა გააკეთოს მაკრონის მხარდასაჭერად. ლეპენთან დაკავშირებით კი ბევრი მას ადარებს ვიქტორ ორბანს და ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი გაიმარჯვებს მარი ლეპენი, საფრანგეთში შეიცვლება ბევრი რამ, განსაკუთრებით კი ევროკავშირთან მიმართებაში უკვე იქნება საფრანგეთის როლი ნაკლები და ასევე მოქალაქეებს ძალიან არ მოწონთ მისი ანტისემიტური განცხადებები. ამბობენ, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში ძალიან რთული საიმიგრაციო პოლიტიკა იქნება ქვეყანაში და ამიტომ თვლიან, რომ საფრანგეთის მომავლისთვის ახლა სწორი არჩევანი ემანუელ მაკრონია. ორი ძალიან განსხვავებული არჩევანის წინაშე ვართ. მაკრონი, რომელიც ცენტრისტია, და მარი ლეპენი, რომელიც ультрамემარჯვენეა. ჩემი აზრით, ультрамემარჯვენე არჩევანი ძალიან სახიფათოა და ცხადია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია. იმედი მაქვს, რომ მაკრონი გაიმარჯვებს, მაგრამ ჯერჯერობით ბოლომდე დარწმუნებული არ ვარ. მომდევნო 5 წლის განმავლობაში ვისურვებდი, რომ წარმატებული საფრანგეთი ვიხილო, რომ მოვახერხოთ უთანასწორობასთან გამკლავება, რადგან საფრანგეთში უთანასწორობა ერთ-ერთი მზარდი პრობლემაა. როგორც ჩანს, ეს იქნება დიდი გამოწვევა საფრანგეთისთვის, ისევე როგორც მთელი მსოფლიოსთვის. ძალიან რთულია არჩევანის გაკეთება. ერთი შეხედვით, ჩვენ გვაქვს იგივე არჩევანი, როგორც 5 წლის წინ, მაგრამ ვითარება ისე განვითარდა, რომ ჩემი აზრით, ნებისმიერ შემთხვევაში შედეგებით კმაყოფილი არავინ არ იქნება. ამის მიუხედავად, მე ვფიქრობ, რომ ხმის მიცემა მაინც მნიშვნელოვანია. ამავე დროს პატივს ვცემ ხალხის გადაწყვეტილებას, რომ არ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, რადგან არჩევანი ძალიან რთულია. ამ ვითარებაში ვფიქრობ, რომ მაკრონი შედარებით უკეთესი არჩევანია დემოკრატიისა და საგარეო ურთიერთობებისათვის, რადგან ჩემთვის ლეპენი არჩევანი არ არის. ვფიქრობ, ლეპენი საფრთხეს წარმოადგენს არა მარტო საფრანგეთისთვის, არამედ ევროპისთვისაც. მე არ ვფიქრობ, რომ ლეპენი პუტინს დაეხმარებოდა, მაგრამ ამავე დროს ვფიქრობ, რომ ის არც უკრაინას დაეხმარებოდა. ეს აჩვენებს იმას, თუ სად დგას ის. ამიტომ მე ვიმედოვნებ, რომ ფრანგი ხალხი აირჩევს მაკრონს, ან საერთოდ არ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში.
Sarcevno procesis dasrulebis shemdeg orive kandidats aqs daanosebuli rom isini mimartaven tavian dgulshematkivrebs garda amisa ai am droistvis arsebuli informatsiit ipsosi atarebs klevebs da subolo informatsiit im dghemde sadam sheisadzlebeli iqo agitatsias da sheisadzlebeli iqo gamokitkhobis chatareba ipsosis informatsiit 56% saprangetis mokhalakeebis apirebda khmamiets Emmanuel Macron istuis, Marine Le Pen istuis, ki ormos da 4%-i, tumtsa davelodot sul randomime saati darcha manamde sanam daikhureba saarchevno ubnebi da gaxteba tsnobili vin ikneba saprangetis prezidenti momdevno 5 tslis gamalobashi. Mădlobă, ești cu Tamar Nutsubidze, romelic parizidan sa obrobda pirdapir eteci, saprangeci, sarcevno obnebi, cu ekanaši, dilis rvasa acega ixna, mosalodneli, arom, pirvel turtan šedarebi, dres upro magali aktivoba ikneba, kurieris respondentebi, zirita čemtkovebši, tavar problema, dorive kandidatis, miugebloba sasaheleben. Arčevnebis pirvel turši, cu ekanis mokmedman prezidentma, Emmanuel Macron, mahmebis, 87,6% miigo, Marine Le Pen, maki, 83,4%. Saprangeci, prezident, pirdapiri, sakovel tau kenčis, Hrist. Esit hut zlijani vadit hirčeve. Ჩვენი არჩევანი განსაზღვრავს, როგორი იქნება საფრანგეთი მომდევნო 5 წლის განმავლობაში. Ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ გავაკეთოთ სწორი არჩევანი. Მე მსურს ღია, თავისუფალი, დამოუკიდებელი და ბედნიერი საფრანგეთი. ვიმედოვნებ ემანუელ მაკრონი გაიმარჯვებს, რადგან ლეპენის ღირებულებები ჩემთვის და საფრანგეთისთვის მიუღებელია. ამ ორ კანდიდატს შორის დიდი სხვაობაა. ერთი ექსტრემისტია, მეორე ლიბერალი. ნებისმიერ შემთხვევაში არ არიან ჩვენთვის სულიად მისაღები კანდიდატები. Ერთ კანდიდატს რასისტული შეხედულება ხედულებები აქვს მომავალი თაობისთვის უფრო მრავალფეროვან საფრანგეთს ვისურვებთ. ყველა არჩევნები მნიშვნელოვანია. ჩვენი მოვალეობაა, რომ არჩევნებში მონაწილეობა მივიღოთ წინააღმდეგ შემთხვევაში უკმაყოფილების გამოთქმის მორალური უფლებაც არ გვექნება. ამ ქვეყანაში სხვადასხვა პოლიტიკური პარტიაა და რომელი პარტიის მსოფლმხედველობაც უფრო ახლოს დგას შენ შეხედულებებთან, მემარცხენე ხარ, მემარჯვენე თუ ცენტრისტი, ამის მიხედვით ირჩევ. ახლა პრობლემა ის არის, რომ 100%-ით არ მოგწონს არც ერთი კანდიდატი. Შესაბამისად, არჩევანის გაკეთება რთულია. Არჩევანის გაკეთება ახლა ჩემთვის ძალიან რთულია, რადგან მე ვარ მემარცხენე პარტიიდან. Მარი ლე პენი არის ექსტრემისტი, ის არ არის დემოკრატი. მე არ ვეთანხმები ასევე მაკრონის პოლიტიკას, მაგრამ მაინც მაკრონი ავირჩიე, რადგან ის ლე პენთან შედარებით უფრო დემოკრატია. ფიქრობ, ლე პენი სახიფათოა საფრანგეთისთვის, ის პუტინის მეგობარია და მაკრონს რაც შეეხება, სულ მცირე, ის უფრო პროევროპულია. ყავს ორი კანდიდატი აბსოლუტურად განსხვავებული პერსპექტივებით და ხედვებით იმასთან დაკავშირებით, როგორი უნდა იყოს ჩვენი ქვეყანა მომდევნო 5 წლის განმავლობაში. ჩემთვის პირადად არჩევანი ნათელია. ფიქრობ, მაკრონი კარგ სამუშაოს ასრულებს და აჩვენებს, რომ საფრანგეთი არის მნიშვნელოვანი მოთამაშე საერთაშორისო არენაზე. Ucrainaში რუსეთის შეჭრის შემდეგ ზუსტად ორი თვე გავიდა. ამ დროის განმავლობაში ომის სცენარი რამდენჯერმე შეიცვალა, არ შეცვლილა მხოლოდ ხელწერა. პირველივე დღიდან რუსული აგრესიის სამიზნე მშვიდობიანი მოსახლეობა, დასახლებული პუნქტები და ჰუმანიტარული კორიდორებია, მოკლული ათასობით მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის 213 ბავშვია ბოლო მონაცემებით. ქვეყნის აღმოსავლეთ და სამხრეთ ნაწილებში არაერთი ქალაქიდან და რეგიონიდან მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაცია ისევ ვერ ხერხდება, შეტევები გრძელდება ხარკოვში, დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში, კვლავ ბლოკადაშია მარიუპოლი. Ucrainis pirveli pirebi ruset saghdgomo zavis gamotskhadebisken ushedegod moutsodeben. Saokupatsio jaristvis arts kristianuli dghesatsauli ar aghmochda faktori imistvis rom dasakhlebuli punktebis dabomba sheetsqita. Ukrainashi mimdinare moulenebs kurieri adgilze utsqeta dashukhebs Tamar Urushadze mogvazlis akhla bolotsnobebs Kievidan. Tamar gismet. Peca, sul s-a dat în singa arcela, eu tom ganscha de barom, dacă e bulia, da gata, ce bulia, savara, odot matiram din imetanam șomeli. Es mohta agmosa al Ukraina și Donetski se da Luganski sau kepši autocestrom, șeș pote bulia, am pact, dacă o la pesa ca de psi misli sunt mati gata, ui supleba mohtes. Zime dre agmoci, da, dugo mi zre se sauli, Mariu polistui sradgan, ak arc de ba am drum de sabzolo mohme de bebi ruseti sa ocupație od zalebi, miuhe de odimisar, mag dugo ma, erci tu citați arc cu eten șetevas, azos alis kahana zerat mohte ხელში ყველა იარაღით, როგორც საჰაერო, ასევე სახმელეთო გზით.
Kievi Moscos tavazobs konkretul shetavazebas 3 punktiani paketis shesakheb informatsia gartsela Podolyak masotsial tsel Twitter-shi man datsere rom pirveli shetavazeba es ari saagdgomo zavi, meore mtsvane humanitaruli derepnebis gakhsna mosakhleobistvis da mesame spets molaparakebebi tqveebis gatslasan dakavshirebit. Tkven gakhsot rom zavtan dakavshirebit, tsotakhnisi Putinma uari utkhra ofitsialur Kievs nakhot ra ikneba am shemtkhovashi. Prezidentis administratsiam gartsela tsotakhnisin aseve kidev erti ofitsialuri ganzkhadeba rom Natcom Europ Simarles Arșesa Bameba versia Titkos Rusia ocupate Antoleben Srulat Kalak Mariupol Sradgan Ucrainele Samhedrobir Cerbia Zustat Igiu poziție Bzesada Cihlen Boloram de Nimet Rizgan Maloba și Asevek Idevert Video Mimartua Garcela Azovis Batalionis Lideris Moadgile. Hristos voskres, shanovna Ukraina. Firpaso ukrainelebo Kristi aghdga. Dghes didebuli dghia, tumtsa mteri agrzelebs dabombuas. Iqeneben artilleriyas, vebrzvit mtris tankebs, romlebits stiloben chveni khalakis shturmit aghebas. Upikrob omis mesamotse dghes qvelam gaatsnobiera, rom materialuri ketildgheoba araperts nishnavs da umtavresi chveni shvilebis sitsotskhlia. Minda madloba gadavukhado mat, vins ara sitqvebit, aramed realurad stilobs Mariupolis tavisupali mosakhleobis am sakhipato territoriidan evakuatsias. Qvelas gakhsovdet, rom Am tăcut când am văzut greșeala sauli să agnișnuit tăcuvit. Mariupol și teri udană și au lăbăușeps bombaus. Dres Mariupoli Ucrainis rukaze qvelaze tragikul adgilad rčeba, romlistvisats ukve mravali dghia sastiki brzola mimdinareobs. Dghevandeli informatsia titkos rusebma mtlianad daikaves Mariupoli da khalaks akontroleben simartles ar sheesabameba. Es aris morigi tquili. Isini rčebian khalakshi, tumtsa adgili sadats chveni gmirebi, chveni jariskatsebi arian, kulav chven kontrol khvesh aris. Isini ik arian mshvidobian mosakhleobastan, mat shoris bavshebtan ertad, amitom chven vagzelebt brzolas martvis. Saraketo ierishebi daiqo Dila Donetskis olkshi, rusma okupatebma samchidovo obyektebi dabombes, rasats emsxorpla ori bavshi, 14 da 15 tslis gogonebi mozardebis nam tavdaskmas. Zime vitareba aris Kharkovshi, sadats aseve ghamit ganxortsilda avia ierishi daibomba, samokhalako infrastruktura daghupulia 3 adamiani da dachrilia 7. Sarto jamshi omisatsqebidan dghemde Kharkovshi 700 adamiania daghupuli, mat natsils am dromde ezeben da tsxedrebis povnas ver poulobin. Daghupuleb shoris aris 40 bavshi, ak 22 sopelia okupirebuli. Rat shekheba Khersons Ukrainis samshi Ukrainis sheregebulma zalebma ukve moakherxes 8 dasakhlebis dabrumeba. Usaptoebi samsakhurma samkhret aghmosavletshi aghmoqpra okupantebis sahaero tavdaskmebi. Usaptoebi samsakhuri ganagrzobs moghalateebis aghmochenas. Ert-ertma moghalatem, romelits sazvargaret tsasvlas gegmavda damqrobleps kritikuli infrastrukturis koordinatebi gazetsa. Usaptoebi samsakhurma chkhrekis dros aghmochina Rusetis Federatsiis spetsamsakhurebtan komunikatsiis mtkitsebulebebi. Didi odenobit rusuli rubli. Tavdatskma moxta Luganskis regionzats akats rusma okupantebma avia ierishi mitanes aghdgomis dghes samokhalako infrastrukturaze vtseldeba, aseve informatsia ganaghviti samushaobis shesakheb Buchas, Vizhgorodis da Brovaris regionebshi sul am droisvis napovnia kidev damatebit 360 asaphetkebeli moqobiloba ak aris iseti asaphetkebeli moqobilobebi romlebits agdzalulia Ženevis konventsiit. Sarto jamshi mas shemdeg rats rusma okupantebma Kievis olki datoves ak 22000-ande asaphetkebeli Da, zustavul iar aris.
Trivaie polnomasштабна збройна агресія російської Федерації. Тері гададжгупта дақалібებს სარაკეტო და საარტილერიო დანაყოფებს, შეტევის მხარდასაჭერად და აგრძელებს სარაკეტო დაბომბვას სამხედრო და სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე. Тері აძლიერებს პოზიციების საინჟინრო და საფორტიფიკაციო აღჭურვილობას ბრიანსკის რეგიონში უკრაინის სახელმწიფო საზღვრიდან 3 კილომეტრის მოშორებით. Тері აგრძელებს ხარკოვის ნაწილობრივ ბლოკადას, ისრის კრიტიკული ინფრასტრუქტურას. Ბრძოლები მიმდინარეობს ზარიჩნეს, რუბიჟნესა და პოპასნას რაიონებში. Მარიუპოლის მიმართულებით მტერი აგრძელებს თავდასხმას აზოვსტალის რაიონში. Ახორციელებს საჰაერო დარტყმებს, მათ შორის შორმანძილზე მყოფი თვითმფრინავებიდან. Უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა გაანადგურეს 17 საჰაერო სამიზნე. Ucrainis prezidentis Volodymyr Zelenskis განცხადებით Ucraina და საქართველო მოძმეერები არიან და მათი ურთიერთობა არასდროს შეიცვლება. Ამის შესახებ მან კიევში უკრაინელი და უცხოელი ჟურნალისტებისთვის გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომელიც ერთ-ერთ მეტრო სადგურზე გამართა. Ზელენსკი მხაზი გაუსა საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერის და ჰუმანიტარული დახმარების მნიშვნელობას. თქვა, რომ ქართველები უკრაინელების ერთ-ერთი ყველაზე უფრო ახლობელი ხალხია. ცალკე აღინიშნა ქართველი მოხალისე მებრძოლების წვლილი, რომლებიც რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ უკრაინაში იბრძვიან. Ზელენსკიმ კიდევ ერთხელ თქვა, რომ ზადარის მშვიდობის მისაღწევად ვლადიმერ პუტინს პირადად შეხვდეს. Მე არ მეშინია მასთან შეხვედრის, შიშის უფლება უბრალოდ არ მაქვს, რადგან ჩვენმა ხალხმა აჩვენა, რომ არაფრის ეშინია და ტანკებს შიშველი ხელებით აჩერებდნენ, ამბობს უკრაინის პრეზიდენტი. Я думаю, что сама там российская влада не очікувала Кремля. Подружнее Ucrainelebi და ქართველები მოძმეერები არიან, ჩვენ მეზობლები ვართ, მიუხედავად ათასობით კილომეტრისა, რომლებიც გვაშორებს. Საქართველოს და უკრაინის ურთიერთობა არასდროს შეიცვლება, პირობას გაძლევთ. ვიცი, რომ ქართველ ხალხს ევროკავშირში გაწევრიანება უნდა. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ევროკავშირში იქნებით, ნატოში, ყველგან სადაც ისურვებთ. Ეს თქვენი არჩევანია. Უკრაინა ყოველთვის მხარს დაუჭერს თქვენს გადაწყვეტილებას. Ucrainași rusetii agresii წინააღმდეგ ბრძოლაში ორი თვის განმავლობაში 9 ქართველი მოხალისე მებრძოლი დაიღუპა. Მათგან ბოლოს დაღუპული ორი მებრძოლი ზაზაბიწაძე და ალიკაცაავა დღეს ჩამოასვენეს სამშობლოში. ზაზაბიწაძის ხსოვნას რუსთავში მიაგებენ პატივს, რაც შეეხება ალიკაცაავას, ის სამეგრელოშია გადასვენებული. Როდის მოხდება მათი სამხედრო პატივით დაკრძალვა, ლევან ფანცხავა განაგრძობს პირდაპირ ეთერში თემაზე საუბარს. ლევან, გისმენთ. Ალიკაცაავა რამდენიმე საათის წინ გადაასვენეს საკუთარ საცხოვრებელ სახლში, ის და კიდევ ერთი დაღუპული ქართველი მეომარი ზაზაბიწაძე დღეს დილით ჩამოასვენეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც იმყოფებოდნენ მათი ოჯახის წევრები, მეგობრები, ნათესავები და რიგითი მოქალაქეები. მეომრები იბრძოდნენ ქალაქ რუბეჟნოსთან, როდესაც რუსეთის საოკუპაციო ძალებმა მიიტანეს ქალაქზე საჰაერო თავდასხმა. მათ, როგორც ცნობილია, დაჭრილი და დაღუპული მეომრები გამოყავდათ ტერიტორიიდან, რა დროსაც მათი მანქანა აფეთქდა და ორი ქართველი მეომარი დაიღუპა. Ისინი 9 ქართველი მებრძოლია დაღუპული საბოლოო ჯამში უკრაინაში ომში და მათ შორის არის ბახვა ჩიქობავაც, როგორც იცით, რომლის გამოსვენება ამ დრომდე ვერ ხერხდება მარიუპოლის ტერიტორიიდან, რადგან ქალაქში არის რთული საომარი ვითარება, როგორც ცნობილია ქართველი მეომრებს, რომლებიც გუშინ და დღეს ჩამოასვენეს სამშობლოში სამშაბათს სამხედრო პატივით დაკრძალავენ. Ადამიანმა თავისი დასრულებიდან მოყოლებული საქართველოსთვის ყველა ომში იომა. დაწყებული 2008, 2014-ში იბრძოდა უკრაინაში, იბრძოდა უკრაინაში, იბრძოდა საქართველოსთვის. მე მინდა გამოვხატო ძალიან დიდი სიამაყე. დავწუხარ ძალიან. საქართველოს თავისუფლებას შეეწირა ბაბუაც, მამაც, თვითონაც. ეს მარტო უკრაინის ომი არ არის, ეს ყველა ქვეყნის ომია. სული ვტკივა, რომ ასეთი ვაჟკაცი დავკარგეთ. Როგორც გითხარით, ომის დაწყებიდან დღემდე 9 ქართველი მებრძოლია დაღუპული უკრაინის ომში. Მადლობა, ლევან ფანცხავა იყო პირდაპირ ეთერში. ზაზაბიწაძის და ალიკაცაავას ცხედრებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ოჯახის წევრები, მეგობრები და რიგითი მოქალაქეები დახვდნენ. ქართველი მებრძოლები ქალაქ რუბეჟნოეში შეტაკების დროს დაიღუპნენ. მათ ხსოვნას დაღუპული ქართველი მებრძოლების მსგავსად სამხედრო პატივით მიაგებენ პატივს და სამხედრო პატივით მოხდება მათი დაკრძალვა. ეს შემთხვევა მოხდა, როგორც ვიცით, ქალაქ რუბეჟნოეში და მამა გარდაიცვალა. აფეთქების შედეგად სიმანქანა აფეთქდა. ბოლო პერიოდში ხშირად კონტაქტობდით, ხშირად ჰქონდა ურთიერთობა და მუდმივად იმის განცდა ჰქონდა, რომ ეამაყებოდა ის, რას წაკეთებდა და ყოველთვის იმას თვლიდა, რომ იქ არ იყო ის უკრაინისთვის მხოლოდ, იქ იყო ის საქართველოსთვის და იქ იყო იმ ყველა ადამიანისთვის, ვისაც რეალურად მშვიდობა უნდა.
Martmadi debeli samqaro dges aghdgomis prtsqinvale dgesastsaulis aghnishnas Ierusalimis matskhovris tadzarshi did shabats tsmindasatsqlis gadmosla morzmunoebistvis khristes aghdgomis da uflis moqalebis utqvari nishania aghdgomis prtsqinvale dgesastsauli gansakutrebulad aghnishneba sakartveloshi saghdgomo liturgias gasul ghames mrevli mteli kveqnis mashtabit daestro tadzrebshi sakartvelos katolikos patriarkhi mgdeltavrebtan ertad traditsiulad samebis sakatedro tadzarshi iqo akve tsaiqitxes misi saghdgomo epistole romelis traditsiulad Bevra actualul sa a exercitat majoris ruset ucrainis oms. Udidez gulist kivil situevs dres msoplioshi mimdinare omebi. Gansakutrebi chvens mezoblat, romelsats ruseti atsarmoebs ukrainashi. Sadats adgili aqs shemzarav pakhtebsa da umdzimes sisastikes. Amitomats qvelas gmartebs განსაკუთრებული ლოცვა და ძალისხმევა მშვიდობისათვის. ამჟამად არსებული მდგომარეობა კი ისეთია, როდესაც აღარავინ იცის ხვალინდელი დღე რას მოიტანს და მოვლენები როგორ განვითარდება. Პროცესები შეიძლება მალე დასრულდეს, ან ხანგრძლივ დაპირისპირებაში გადაიზარდოს. Მთავარია უმძიმეს მდგომარეობაშიც არ დავკარგოთ ადამიანური ღირსებები, არ დავკარგოთ რწმენა და სასოება შემოქმედისა. Საღდგომო ლიტურგია სამების საკათედრო ტაძარში ოფიციალური პირები ოჯახის წევრებთან ერთად ესწრებოდნენ, მათ შორის იყო პრემიერ-მინისტრი და მთავრობის წევრები. Mă uit la coala Cristians, mă uit la Hevandelit, Cristiadga, mă uit la CNSR, CNS Hasusurum, Șuidoba, Stabiluroba, Hevandelit, Gauca și Deba, Imets, Gana, Hlebazda, CNS Rcmenas, Smenas, Ukatesi, Mumauris, Ukatesi, Hvalindelit, Gies, mă uit la Hodas Gisurotrum, Hvalindelit, Gies, Șuidobis, Mumtani, Gana, Hlebis, Mumtani, da. Oda presa au găsit mindea gestorul cu asta. Zeni patriarchis, hoveli sitcuaris, brznuli, da da sa pe grebeli. Sulia sa cartolos, ulocau, am domnul scrinul, trebuie sa saus, ulocau, ola sfin sam dres agnișnaus, ulocau, ce în abhaz da ost smeps, romlevit sam dres agnișnaven, a se ulocau, trinan martor din ulocau, harosta, am cutrit, gansa cutrebit, ucraine hax ulocau, am domnul scrinul, trebuie sa saus, usurep și dobas. Ჩვენ დღეს პატრიარქის ეპისტოლეში მოვისმინეთ მათ შორის უკრაინასთან დაკავშირებით სიტყვები და ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს და ამ აღდგომაზე ყველა განსაკუთრებით ფიქრობდეთ უკრაინელ ხალხზე. ჩვენ ამ დღესასწაულზე უნდა გავერთიანდეთ და ეს ტრადიცია, რომ ხელისუფლება დღესასწაულზე ესწრება წირვას სამების საკათედრო ტაძარში, არის ძალიან მნიშვნელოვანი. Როგორც ყველა ეპისტოლე, ეს ეპისტოლეც იყო გენიალური პატრიარქის. პატრიარქი, გარდა იმისა, რომ არის საქართველოს სულიერი მამა, არის ჩვენი საუკუნის ერთ-ერთი დიდი მოაზროვნე. Აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ზეიმობენ საქართველოს ყველა რეგიონში. Საღდგომო ლიტურგია ზუგდიდის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის საკათედრო ტაძარში ეპარქიის მიტროპოლიტმა გერასიმე შარაშენიძემ აღავლინა. მღვდელმთავრების მთავარი გზავნილები ძირითადად ომის და მშვიდობის საკითხებს ეხება. Არ არსებობს არც ერთი არგუმენტი, რომელიც მშვიდობიანი მოსახლეობის, მათ შორის უმწეო ბავშვებისა და მოხუცების ხოცვა ჟლეტას უკრაინელი ხალხის გენოციდს და გენოციდის ჯერ კიდევ უცნობ ფაქტებს გაამართლებს. Ამის შესახებ ფოთისა და ხობის მიტროპოლიტის მეუფე გრიგოლის გზავნილებში ანათქვამ. Მრევლ საღდგომის დღესასწაული მიულოცა გორისა და ატენის ეპარქიის მართველმაც. დღესასწაული იზეიმეს ქუთაისში, ბაგრატის ტაძარში. საზეიმო წირვა ლოცვა ქუთაის გაენათის ეპარქიის მეუფემ იოანე გამრეკელმა აღასრულა. კახეთში ალავერდის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში საღდგომო ლიტურგია მიტროპოლიტმა დავითმა მღდელ მსახურებთან ერთად აღავლინა. Სადღესასწაულო მსახურება გვიან ღამით დაიწყო და დილამდე გრძელდებოდა.
ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული ახალციხის წმინდა შალვა ახალციხელის სახელობის აკათედრო ტაძარში აღნიშნა. ეპარქიის მართველმა თქვა ის, რომ ყველაზე მძიმე აღდგომა ახლა არის უკრაინელი ხალხისთვის. ჩვენ ლოცულობთ უკრაინელებისთვის, აღნიშნავს მეუფე. Მეოდრებით უფასო მშვიდობა დაამკვიდროს ჩვენს ქვეყანაში, უკრაინაში, მთელ მსოფლიოში. გულოცავ ჩვენს სულიერ შვილებს აფხაზეთში. ადამიანების გულს გადაედოს ისე, რომ მან ცხოვრების გზა გაუნათოს და დაეხმაროს ყველა სირთულეების გადალახვაში. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ. საბოლოო გამარჯვება და ზეიმი ეკუთნის სიკეთეს და ქრისტეს. სიკეთე ყოველთვის იქნება მოზეიმე და ბოროტება დამარცხდება. ის მხოლოდ და მხოლოდ არის დროებითი. მე მინდა დღევანდელ დღეს განსაკუთრებულად დავლოცო უკრაინაში ომში მყოფი ადამიანები, რომლებიც დიდ განსასწელს განიცდიან, სადაც მრავალი უბედურება ხდება და მრავალი საშინელება ხდება და შევთხოვთ უფალს ყველანი, რომ მალე დამთავრდეს ეს საშინელება. ჩვენ ყველას, ჩვენს ხალხს, მთელს ადამიანს, ყველა ადამიანს მისცეს სინანულზე აღმოცენებული სიხარული სწრევლი, რადგანაც სინანულის გარეშე გამარჯვება არ იქნება და გამარჯვება მხოლოდ ღვთით მიიწევა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში წმინდა ცეცხლის სპეციალური რეისით ღამის 12-ის ნახევარზე ჩამოაბზანეს. აეროპორტში ცეცხლს დახვდნენ სასულიერო პირები, მრევლი, რის შემდეგაც ის სამების საკათედრო ტაძარში მიიტანეს. აი, სამების საკათედრო ტაძრიდან წმინდა ცეცხლი საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში გავრცელდა ამის შემდეგ. ქრისტიანსგა, ჭეშმარიტადაასგა, ღმერთმა მრავალზაგასო და საოცარი სიხარული ჩამოვიდა დღეს საქართველოში, ჩამოვიდა წმინდა ცეცხლი. ბედნიერება და დიდი სიხარულია ეს და ერთი აი ძალიან დიდი სურვილი გვაქვს აღდგომის ტაძარსაც ვიდექით კონოკლიასთან, ვითხოვდით ისაგან ერთრამის, რომ ღმერთმა ყველა ქართულს ერთმანეთის შეაყაროს და ღმერთმა ერთმანეთს გატანა გვასწავლოს. ქრისტე აღდგა, ყველას გილოცავთ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. ეს არის სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვების დღესასწაული. ეს არის დღე, როდესაც დამარცხდა ეშმაკი, შეიმუსრა ჯოჯოხეთი და დამარცხდა თავად სიკვდილი. და ამ ღვთაებრივი ცეცხლის მადლით ღმერთმა ჩვენში დასვა სოდვები, გაათბოს ჩვენი გულები და გაანათლოს ჩვენი გონება.